ახალშობილთა ინტენსიური თერაპიის ახალი განყოფილება გაიხსნა ღუდუშაურის სახელობის ეროვნულ კლინიკაში. მოდერნიზებული განყოფილება 100 წელზეა გათვლილი. კლინიკის ხელმძღვანელობის ინფორმაციით, მსგავსი აპარატურა ამიერკავკასიაში ერთადერთია და ის ხელს შეუწყობს ქვეყანაში ახალშობილთა სიკვდილიანობის შემცირებას. სპეციალური ტრეინინგი გაიარა მედპერსონალმაც. განყოფილების გახსნას კათოლიკოს პატრიარქი და ესწროილია მეორემ ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლებთან ერთად ახალშობილთა განახლებული რეანიმაცია დაათვალიერა. ასეთი ტიპის, ასეთი ინფრასტრუქტურული დიზაინის და მაღალტექნოლოგიური შესაძლებლობების ახალშობილთა ინტენსიური განყოფილება, რეანიმაციული განყოფილება ნამდვილად არის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, მძლავრი საქართველოში და არა მარტო საქართველოში, ვიტყოდი მთელს ამიერკავკასიის რეგიონში. Მთელი ქვეყნის მასშტაბით პათოლოგიურად მიმდინარე ორსულობის დროს ბუნებრივია ბავშვებიც შესაბამისად პრობლემური ბავშვებიც იბადებიან. ეს არის ღრმადღენა კლები და მცირე წონის პატარები, რომლებიც ადეკვატურ შესაბამის კვალიფიციურ მკურნალობას ღებულობენ ღუდუშაურის ეროვნულ სამედიცინო ცენტრში. თანამედროვე ტენდენციები და გამოწვევები ადამიანური რესურსების მართვაში თბილისი მეორე საერთაშორისო HR კონფერენციას